1 კილო ყველის. არა. არ და საჯმენისა, პური და ღის ამი. ლობი. შო. ია. ვერაფრის ეს. რა ვიცი, ახლა ყველაფერი ძვირია და 20 ლარი 20 ლარი არა, 20 ლარი არის 2 ლარი დღეს. რა იყო 20 ლარი, 1 კილო ხარ, იყიდა და ახლა. ყველაფერი გაძვირებულია და ვერ გეტყვი ჩემი. 20 ლარი ახლა არაფერი აღარ იყიდე. 20 ლარი იყიდი ესე მიჭავს, არაფერი. 20 ლარი 2 ლარიც არა, მე მგონი და რა უნდა იყიდო. მე მგონი ვერაფერი ისეთი რომ რაც ოჯახს ჭირდება, მაინც ისეც ვერაფერს. 1 კილო ბალის. არც არაფერს. რა ქათამი? ხო. ერთ ქათამს იყიდი. რა პურს იყიდი? კეც პამიდორს, წვანის და ვსე მეტი არაფერი. რას იყიდი? პურს იყიდი და რაც პატარა. მეც ვერაფერს. მე დედა ვერაფერს ვერ ვყიდულობდა. ვიყიდი კისს და პამიდორს დამთავრდა, ვსიო. ეხლა გაზაფხული მოდის და შეიძლება ისეთი რამე მინდვრისეული მიყიდო, რომელიცაც შეიძლება გამოიკრიბოს ადამიანმა თავი.